მოგესალმებით. დღეს კიდევ მათე მოტორსის ცენტრიდან. რა ხდება დღეს? დღეს ჩვენ მივიღეთ უკვე 25 წლის მოდელი BYD Song Plus-ი, ხო ესეა? ეს არის საუკეთესო ავტომობილი ელექტრო, რომელიც 600 კილომეტრს გადის. ახლა მე მინდა გაგაცნოთ ახალი ჩემი მოსწავლეები. აბა, მობრძანდით ბიჭებო. აი, ესენი არიან ჩემი პირადად ახალი მოსწავლეები. დათო, საიდან ხარ? სამეგრელო. საიდან? სენაკი. დათოს დღეს გადაეცემა ოფიციალურად საბუთი, რომ მან გამოსვლა ჩააბარა და ის არის გაყიდვების ერთ-ერთი მენეჯერი. მან გაიარა პრაქტიკა და ამას გილოცავ. აი ეს მათე მოტორსის აი ეს ტიტული დღეს შენ დაიმსახურე და ამას გილოცავ. კახა, გამარჯობა. კახა, შენ სადაური ხარ? მეგრელი. მეგრელი. საიდან ხარ? სენაკი. სენაკიდან, ხო? მოდი, კახამაც დაიმსახურა ეს, რა თქმა უნდა, მათე მოტორსელობა და რა თქმა უნდა კახასაც დღეს გადაეცემა აი ეს, აი ამას უნდა შენარჩუნება, მორთხილება და დღე და ღამე უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ კომპანია იყოს წარმატებული. გამარჯობა. საიდან ხარ? წალენჯიხა. მეგრელი ხარ? მეგრელია. ჩააბარა გამოსვლა. გამოსვლა ჩააბარა და რა ვქნა ახლა? ვინც ჩემთან ერთი წელი იმუშავებს, პრაქტიკას გაივლის და მე მომისმენს, ის კი არა რომ იცი რა შენ ესე მითხარი და მეწყინა, მაშინ მისგან არაფერი არ გამოვა. აი ესენი მისმენდნენ დღე და ღამე და მათ ისწავლეს ის რაც უნდა, რაც ცხოვრებაში გამოადგება. აი დათო არის ახალგაზრდა ბიჭი, სენაკელი კაცია. თავისით მოვიდა და არავისი।